დღეს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მეცხრედი გარეშე სხდომა გაიმართა, რომელზეც 2021 წლის ბიუჯეტის დამტკიცებაზე და მუნიციპალიტეტის მერიის თანამდებობის პირთა და სხვა მომსახურეთა თანამდებობების რანგირების თანამდებობრივი სარგოების ოდენობის განსაზღვრისა და საშტატო ნუსხის დამტკიცების თაობაზე ისაუბრეს. სხდომა მხმაურის გარეშე ჩაიარა. დღევანდელ სხდომაზე ჰქონდა საბიუჯეტო ცვლილება, ბიუჯეტი გაიზარდა 735,000 ლარით. Და შესაბამისად წლის დასაწყისში სხვადასხვა მიმართულებით დაზოგული თანხები და ეს 735,000 ლარი გადავანაწილეთ მოსახლეობისგან წამოსული საჭიროებების მიხედვით. მათ შორის მცირე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში, ცენტრალურ პარკის ხელშეწყობაში, რომელიც რომამდე დღეში უნდა გაიხსნას, ასევე ჩვენ ვაგრძელებთ მინის სპორტული მოედნების რეაბილიტაციას, ეტაპობრივად გვინდა რომ ყველა არსებული რეაბილიტაცია მოახდინოთ, ასევე ახალი მინი მოედნები გავაჩინოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ჩვენი ახალგაზრდების და მათი პირდაპირი მოთხოვნაა. Და ძალიან აქტიურად ითხოვენ ამას, შესაბამისად ეს ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია, ასევე საბავშვო ბაღების რეაბილიტაციას ვაგრძელებთ და მიმართულებითაც გამოყავით თანხები. შეგახსენებთ, რომ დღეს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მეცხრედი გარეშე სხდომა ჩატარდა და დღის წესრიგით გათვალისწინებული ორი საკითხი განიხილეს. აღნიშნული საკითხები კომისიამ დადებითად ცნო.